მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ეს მინდა გავშალოთ ტარო ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდეთ თქვენგან. მისი შემდეგი ნაბიჯები. ნახოთ, რას ფიქრობს, რას გრძნობს. Რას ფიქრობს? Რას გრძნობს? Მისი დაბრუნების პერსპექტივა. Აი როგორ ხედავს აი ამ ყველაფერს ორაკული, როგორ დაინახავს ნახოთება, როგორ დაინახავს. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ჩვენ გავშალოთ ორაკული ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან. Რას ფიქრობს, რას გრძნობს ახლა, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ნახოთება. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს, რომ პირდაპირ გენიშნოთ თქვენს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. Ვერ გეტყვით, რომ ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და სავარაუდოდ ამ ვიდეოს ნახავს ასობით ადამიანი. Აქვე მინდა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემაზე დაგელაპარაკოთ. Მოკლედ, ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ ძალიან ცივი, ცუდი ინფორმაცია ამოდის კარტში. Რამდენადაც ტაროს შეუძლია ადამიანების ცხოვრების დაპროგრამება, მე არ მაქვს უფლება, რომ ის ასობით ადამიანი, რომელიც ნახავს ამ ვიდეოს, დავაპროგრამო ამ ინფორმაციით. ამიტომ არავინ არ ვართ ბავშვი და არ ხართ ბავშვები, რომ ამას ადვილად მიხვდებით თქვენ, როდის ვალამაზებ ინფორმაციას. შეიძლება ეს ბევრისთვის მიუღებელია და ეს სიყალბეთ ჩამითვალოს, მაგრამ კიდევ გეუნებით, რომ მე არ მაქვს უფლება ასობით ადამიანის ცხოვრება დავაპროგრამო. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება, თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. აი მაგ შემთხვევაში კი ბატონო, არ დაგიმალავთ არაფერს. მაგ შემთხვევაში კი ბატონო. Გეტყვით ყველაფერს, რაც გამოჩნდება. თქვენს თვალწინ რა ატანებით ამოვა, იმას გაჩვენებთ და ინფორმაციას მოგაცვდით. ასე კი ბატონო, არ დავეხე ვოკან. თან იქვე გაფრთხილებებსაც გეტყვით, როგორ მოიქცეთ, როგორ დააღწიოთ თავი ამა თუ იმ უარყოფით სიტუაციას. მაგრამ კიდევ გიმეორებთ, რაც შეეხება საჯარო გაშლას, აქ ზოგჯერ შეიძლება მოხდეს ინფორმაციის შელამაზება, რასაც ალბათ ამჩნევთ კიდევაც. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ აი სიყალბეს და რაღაცას, უბრალოდ ამას შეგნებულად ვაკეთებ ზოგჯერ, რომ ადამიანები არ დავგრუზო, არ დავასებდიანო. ხო შეიძლება ისე განიცადონ ზოგიერთებმა ეს ინფორმაცია, რომ აი მართლა დაპროგრამდეს მათი ცხოვრება და ეს არ მინდა, უბრალოდ არ მინდა. Კარგით, ესე იგი, დღეს ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან. Რას ფიქრობს, რას გრძნობს, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული დღეს, დღევანდელ დღეს, აი ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს. ზოგჯერ ხდება საკმაოდ ხშირად, რომ ისეთი კარგი ინფორმაცია ამოდის, რომ მას აღარც ჭირდება შელამაზება. მართლა ძალიან მიხარია ხოლმე. აი ეხლა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? აბა ნახოთ. აი ეხლა პირველი ორი კარტი არის გადასარევი. ჯანმრთელი ურთიერთობა. ხოთ? აჰა, ამოვიდა ესეთი რაღაცა, რაც აფუჭებს უკვე აი ამ ჯანმრთელ ძალიან კარგ პოზიტიურ ურთიერთობას, რომელიც თქვენ ჰქონდათ. აქედან გამომდინარე ასეთ პროგნოზს ვიტყვი, ასეთი ინფორმაცია მოდის. თქვენ შორის იყო ძალიან კარგი ურთიერთობა, ფიქრობდით დაოჯახებაზე მასზე, თითქმის აი გეგონოთ, რომ ეს იყო ჯანმრთელი ურთიერთობა, წარმატებული და მოლოდინში იყავით, რომ აი
ერთად ყოფილიყავით საერთოდ და ერთად გაგეგრძელებინათ ცხოვრება, მაგრამ ამას ყველაფერს აფუჭებს რაღაცა სიტუაცია, შეიძლება ვიღაცა, უარყოფითი პიროვნება, უარყოფითი ენერგიები, რომელიც იჭრება ამ ურთიერთობაში და ყველაფერს როიტყვენ ანგრევს და შლის ამ ურთიერთობას. Ai ce mu cargo, es ori argani, amodis, ai ase, gverdi, gverd. Gibatono, gemandel informația s arșivala mazeb. Arșivala mazeb. Și el băscodros es armetkoa. Da metkoa marto, ai es sami argani. Ai marto es sami argani metkoa. Da, roitvon, elane, zalem, bednire, vikne, butnen. Vinț nahavdam videos. Magram, modit ra, la persoana șefhedot toalepsi, jobie, rosi martle șefhedot toalepsi. Aia se ti urtier toba gamocinda. Șemdeg, șemdeg e șegit hoa. Raspicrops, espirom, ne pat coins mi marta bavna hot. Raspicrops. Raspicrops. Când îmi copepit taros arxe, romzedat mi-am din arops aze tematuri. Gashla aze temaze, mi-a gatovat, a uitat când gan, raspi crops, rasgrs nops, misi da brunevis perspectiva. Vinț taro la taris principit mușaos, vinț echla aes video aircia, mistui saris es informația. Tumca șeileba se altot a rezonirte, sam denetați saris agearo gashla. Ese e gras picrops, ras cortunops, aiehla, am girat tkvens mimart. Migatovat, avidat kvengan. Ras picrops, abavna hot, ras picrops. Codaricos gulis, uita, psahat, am inzvel urtier, to baze romelic, condat. Când hart, ai se distanțe urat ca hart, ești mai întins când dași o rebul de picrop, ești mai întins. Tu rai o es, raur tir tu bai o es. Aris sau brebia mur tir tu baze, da, aris ești mai întins da brunebis, gzebis monahui sunt stelupa. Urtier tu bai o sagmaut hangrzlivi, acutaba, zici, aia cum ai interesat mă, ca să vei bicianța, tu monahul tragați gzas, rămâi cu un dăbrunde de ertmaretan. Echla am girat cu un scuadă scuă gzas, echla scuadă scuă olusebzi, așa tot cât. Aha, dăbrune băd, nu dăbrune bis, xerxebze picrob, traminairat, rogor dăbrunde de ertmanet. Nu, când se cotrebește, este gevinaită, este șechit hoar, supra mase, ras picrops, ai mase, aris es, martalia migatovat, avidat kvenganda, ai hla picrops amas. Rom ai am kvengand asulit, undaro ragacnerat, kvenj guaze mogi panot. Iselo de barom kven, dauregot, șehvecot, șerigebaze, ungesmit, ai ragac eseti ragaca, ceapi kreguli. Modi taba, randinat gajris aes misi taktika, tkvens mimart, randinat gajris. Svadashori sakmaut mtslavri taktika, garcheuli, sakmaut. Tamaze pikrups. Aisa interesua ehla, ezegi, ai am taktikas gaatarebs tkventan mimartebashi. Rundkvenze, dagurubas, ahtens, migatovat, tzavida, da interesept, tkven, randina, troitkven, da ichokept, miscinașe, randina, da emorcilebit mas. Abam nahot, misi krznobebi, raz krznobs. Raz krznobs. Drum gîtrat roa, ძალიან დალხენილია და ძალიან გახარებულია. Ალბათ ვერ დაიჯერებთ, ხო? Განცდებშია ეს პიროვნება. Განცდებშია, ელოდება მესიჯი თქვენგან, დარეკვას, არის დარეკვას.
თითქოს აი უნდა იცით თქვენთან, აი უნდა ისევ, უნდა თქვენთან ისევ ურთიერთობის გაგრძელება. Უნდა თქვენთან ისევ ურთიერთობის გაგრძელება. Magram, ragat zalian ise gartule, iseti gartulebulia urtiertoba, iseti gartulebulia rom qualaferi midis ragat iseti bolosken, ragat dasasrulisken. Mundit aba vnakhot misi dabrunebis perspektiva. Da mengoni ekhla ukve tkvenzia itsit sitqa, tkvenze am misi dabrunebis perspectivasan dakavshirebit da zogadat saertot am urtiertobis gagzelebis perspektivasan dakavshirebit. Tkvenzia sitqa. Tkven ras gvsnobt am urtiertobis mimart, tkven ras gvsnobt mis mimart, aba vnakhot. Tkven ras gvsnobt mis mimart, aba vnakhot. Tkven ras gvsnobt mis mimart. Daros garde ișleba qualgvar shelamazebis gareshe, rats amova imas vambob. Tkven ras gvsnobt. Ratkomondo tkven isevdat chans ak, tkveni fikrebi, tkveni depresia. Nu moxta ragatsa shegamateba tkven shoris, ramats gamoizvia misi gasva da karebis gakhurva. Ехла амжерат мртлац дгехарт схвада схвада схват опсе зихарт თქვენ და ერთ უბრალოდ ერთმანეთს აკვირდებით ეს არის მეტი არაფერი ერთმანეთს აკვირდებით და ეს გაგრძელდება აი ხანი გაგრძელდება ეს და თქვენი თქვენი ფიქრები მის მიმართ თქვენი ფიქრები მის მიმართ თქვენთანაც ამოდის გასაღები რაღაცა გზების და რაღაც საშუალებების გამონახვაზე ფიქრი ჩანს. Და თან ამავე დროს ძალიან მტკივნეულად იაზრებთ იმას, რომ შეიძლება ეს იყოს დასასრული. Შეიძლება იყოს ეს დასასრული. Და შეიძლება იყოს კიდევაც დასასრული, რომ იცოდეთ. Ხო. Თქვენ დგახართ ამ დასასრულის წინაშე, ამ ურთიერთობის დასასრულის წინაშე. Მოდით ვნახოთ აბა მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა რამდენად არის. მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა. Taro ishleba qualgvari shelamazebis gareshe. Ra informatsiats amodis im informatsias geunebit. Shelamazebis gareshe imiton geunebit chemokargebo rom umetes shemtkhovashi me minda ro tken iqot kmaqopilebi. Taros akhasiatebs adamianta bedis daprogrameba. Me ara moqs upleba rom asobit adamianis otskhovreba davaprogramo. Shekhedet chemi arkhis gamomtserebs ukve 4000 adamians gadaajarba. Როგორია 4000 ადამიანის ცხოვრების გადაპროგრამება, ხო? რაღაცა ცუდი ინფორმაციით, ამიტომ ზოგჯერ მჭირდება მე ეს, რომ ესე გავაკეთო. ესეა საჭირო და რაც შეეხება უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღებას, კი ბატონო, პერსონალურად აროს გაშლის დროს მოგახსენეთ ზუსტ ინფორმაციას, რამდენადაც იქ უბრალოდ არ მექნება საშუალება შელამაზების თქვენს თვალწინ. Თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება და ინფორმაციის მოწოდება. Მოდით ვნახოთ აბა მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა. მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა. Თქვენი ზურგში ქცევით დგომა აი ამ ბედნიერების მიმართ, რაც შეიძლება და მომხდარიყო ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მიმანიშნებს იმაზე, რომ ეს ურთიერთობა სავარაუდოდ ვეღარ და აღარ გაგრძელდება. Რამდენადაც ნახეთ, აი მინდა გაჩვენოთ უბრალოდ. Აი ნახეთ, თქვენი ზურგში ქცევით დგომა
აი ამ სავარაუდოდ თქვენი ერთად ყოფნის ეს არის ბედნიერების ბეჭედი, საქორწილო ბეჭედი, ხო? Da, acve chans, ასე იგი მესამე არკანი, აი ამას მიაქციეთ ყურადღება, ეს არის იარაღი, ცოცხი, ასე ვთქვათ, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ცოცხი, რომელიც ასუფთავებს და მიმართულია ის აი ამ მოვლენისკენ. Ის ასუფთავებს თქვენს ცხოვრებას აი ამ მოვლენისგან. Გესმით, ეს მოვლენა თქვენგან გადის, რაც შეიძლება მომხდარიყო. Ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Და ახლა ვნახოთ, აბა, ყველაფერი ამით არ მთავრდება და ისე მე ჩემი მხრიდან შევეცდები, რომ მომავალი მაინც ნახოთ, როგორი იქნება თქვენი მომავალი. Ნახოთ, აბა, რას გთავაზობთ. Ლენორმანის ორაკული. Თქვენს პირად ცხოვრებაში თქვენს მომავალს როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული. Ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Კარგად, ავჩეხავ. თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება. Საუბარი იქნება თქვენს მომავალზე, თქვენს მომავალ პირად ცხოვრებაზე. Დარჩით არხზე. Da, vinc mizat aris rom shekhedos, rogori momavali ekneba. Darchit is adamianebi, visats nebis qopa ar qopnis. Mashin dakhuret es video. Ramdenatats sheidzleba mokhdes adamianebis tskhovrebis daprogrammeba am informatsiit. Aba vnakhot. Tkveni momavali, tkveni piradi tskhovreba. Tkveni daujakhebis perspektiva, modit, pirdapir vtkvat. Tkveni daujakhebis perspektiva. Zalyan sapasukhsgeblo shekitva dausvi. Da zalyan sapasukhsgeblo informatsias vitkhov orakulisgan. Es aris tkveni daujakhebis perspektiva. Zatkhart nebismier informatsiis misagebat. Wow! Sasauli arari ekhla es chemokargebo rogor davitsabe ro itsodet rogor davitsabe qelas gisurvet daojakhebas ratkma unda adamiani ertkhel ibadeba ertkhel bedniertdeba da ertkhel kvdeba da ai gisurvet rom iqos es ceshmariti bedniereba tken tskhorebashi is erti და ბედნიერი ყოფილიყოს თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენთვის ჩემოკარგო. გისურვებთ ორ მხრივ სიყვარულს. ბედნიერი ყოფილიყავით. ბედნიერი მეორე ნახევარი შეგხვედრო ისეთი მეორე ნახევარი შეგხვედროდეთ, როგორიც აი თქვენს გულს რომ გაეხარდება, თქვენს გულს. გისურვებთ ბედნიერებას, გამრავლებას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Ai ესეთი ძალიან ძალიან კარგი ინფორმაციით, happy end-ით დასრულდა ჩვენი დღევანდელი გაშლა, ტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Მიგატოვათ, წავიდა თქვენგან, რას ფიქრობს, რას გრძნობს მისი დაბრუნების პერსპექტივა. Თუ ერთ ურთიერთობაში არ გაგემართლათ, მეორეში გაგიმართლებთ. აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს გაშლა და ტაროს ინფორმაცია. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება. 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის, პირადად თქვენთვის. Თქვენ დასვალთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროდან, ორაკულისაგან. Მინდა გესურვოთ ბედნიერება კიდევ ერთხელ, ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ. Ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ჩემთვის, რა თქმა უნდა, და სრულიად ტაროს არხის წარმატებისთვის.
მომავალ შეხვედრამდე.